მოკლედ მეგობრებო, ეს ჩვენი ჯიქსერი. ნახოთ როგორ მოგვაწონებს თავს. XR 600 R-სა და 750 R-ს ორივეს აქვს ერთი და იგივე ჩარჩო, თუმცა 750-ის შემთხვევაში შედარებით გაზრდილია ძრავის მოცულობა. ძირითადად სამ ელემენტშია ცვლილება 750-სა და 600-ს შორის და ესენია: მოსახვევში შესვლის პერფორმანსის გაუმჯობესება წონისა და ღერძებს შორის მანძილის ცვლილების ხარჯზე. ეკრანზე გამოვიტან შემდეგ ვიდეოს რომ გავაკეთებ აი ამ განსხვავებებს ამ ორ მოდელს შორის. დაბალ და შუა ბრუნებში 750 R-ს გაიზარდა აქსელერაცია, რაც 600 R-ს აკლდა და აი ამ დეტალმა 750-ის ქალაქში გადაადგილება შედარებით ადვილი გახადა. პირველ რიგში რამაც მიქცია ძალიან დიდი ყურადღება, ეს იყო რომ ჯდომის პოზიცია სხვა სპორტებთან შედარებით არის ძალიან კომფორტული. ჩათვალეთ რომ გონია სტრიტზე ვზივარ იმდენად კომფორტულია ეს ჩემთვის. აბსოლუტურად ინტუიციურად იმართება ეს მოტო, ესე იგი გაიფიქრებ, ეგრევე აკეთებს, არანაირი დილეი არ აქვს და ძალიან კომფორტულია. ისე მოყვება მოსახვევებში, თითქოს არც ცდილობ. წარმოგიდგენია მაშინ რას იგრძნობა ადამიანი, როდესაც ამ მოტოს სრული შესაძლებლობებით და სიმძლავრით მიდიხარ, როდესაც ყველა სიჩქარეს გაუწურავ, იქნება სრული სიგრიშე. სპორტული მოტო არ არის ხოლმე კომფორტული. მაგრამ Suzuki-s ეს მოდელი ორივე მხარეს ითვალისწინებს, როგორც კომფორტს, ისე სისწრაფეს. მოკლედ მეგობრებო, ფაქტორია შეიძლება ითქვას რომ შოკში ვარ. ოღონდ მართლა, იმიტომ რომ არ მეგონა თუ არსებობდა სპორტული მოტოციკლი, რომელიც იყო ძლიერი და ამავდროულად იყო ძალიან კომფორტული, რომ ვზივარ ვერს კი ვიჯერებ, რომ ვზივარ სპორტულ მოტოზე. ნაწილობრივ ჯდომის პოზიცია და ხელების განლაგება დაახლოებით გამახსენა ჩემი ძველი GSX-S 750. მოდით ვნახოთ რა გვაქვს დეშბორდზე. როგორც ვიცი, უნდა გქონდეს ორი მოუდი, ეს უნდა იყოს A და B მოუდი, მედია მოვნახავ. მოუდები სად ირთვება? What? ვერაფერი გავიგე. მოუდების გადარსვა სადღაც აქ უნდა იყოს, მაგრამ ვერ ხვდები. სად არის? ეს მეტრი რა არის? მოკლედ, ალბათ თვითონ ეკრანიდან არის? მოდი, აბა დავუქოქოს. მოკლედ, ვერ ვიპოვე ვერანაირად ეს მოუდები საიდან ირთვება, მაგრამ როგორც ვიცი, ამ მოტოს უნდა ქონდეს ორი მოუდი, A და B. და რისთვის გვინდა ახლა ეს მოუდი? წინა რივიუ რომ გავაკეთე Kawasaki ZX616-ზე, ანუ ჩემ მოტოციკლზე, იქ აღვნიშნე რომ მოტოს ქონდა F-ი და L-ი. ანუ F მოუდი იყო, როდესაც უფრო ძლიერი გვინდა რომ იყოს მოტოციკლი, 100%-დან 100-ვე რომ მივიღოთ მოტოსი ძლიერისგან და გქონდა L მოუდი, რომელიც უფრო მეგობრული იყო ქალაქის პირობებში. ამ შემთხვევაშიც ვერ ჩავრთე, არ ვიცი.
ყველაფერს დავაჭირე და ეს მოდები ვერ ვნახე, მაგრამ ნამდვილად აქვს A და B მოდი, რომელიც ჩემი აზრით იგივეა, რაც Kawasaki-ის შემთხვევაში ეს F და L მოდი. ანუ თუ გვინდა რომ სწრაფად წავიდეთ და ვიმყოფებით მაგალითად ტრეკზე, მაშინ A mode-ში ყავს მოტო და თუ გვინდა რომ ქალაქის პირობებში ვიმოძრაოთ შედარებით წყნარად, მაშინ B mode-ი იქნება ამისთვის შედარებით კარგი. ვიზუალურად შევათვალიეროთ, მოტო საკმაოდ კომპაქტურად გამოიყურება ჩემი აზრით. იმდენი ვილაპარაკე მის კომფორტულობაზე და ძალიან მაგარი ჯდომის პოზიციაზე, რომ აღარ განმეორდები ნამდვილად. ესე გამოიყურება ჩვენი ჯიქსერი, ეგრეთ წოდებული. საკმაოდ გაპრიალებულია კოლექტორის მილები. ოჩახთორნიკე კარგად გეუშავია. მოტო გამოიყურება ძალიან ახლად, მოვლილი არის ნამდვილად. მოდით მოვისმინოთ ხმაც. ხო, წეღან ვამბობდი გზაში, რომ Yoshimura ჩემი ყველაზე საყვარელი მაყუჩია მეთქი. და ახლა აგიხსნით რატომ. იქამდე, ჰეი, რაო, ჩუგო. რაო, მოდი. რაო, პატარა შავო ჩუგო. მოიცადე, რივიუს ვაკეთებ, დამაცადე. ხო და მე და ჩუგო, ეხა გაჩვენებთ თუ რატომ მომწონს Yoshimura-ს მაყუჩი. აქვს საკმაოდ დაბალ ჰერცებიანი ჟღერადობა, ბოხი ხმა. ჩემი აზრით Yoshimura კარგად აბალანსებს მოტოს ხმიანობას და ქალაქის პირობებში თუ გადაადგილდები, ადამიანი არ გაწუხებს და არც გარშემომყოფებს არ აწუხებს. ამ Yoshimura არის ბევრად უფრო, როგორ თქვა, უფრო მეგობრული მაყუჩი ქალაქის პირობებში, ამიტომ 10-დან 10 Yoshimura-ს ამის გამო. იგით ახლა ვალოდინებ ადამიანს და ჯობია წავიდეთ. საკმაოდ ადვილი სამართავია, მოყვება ბაიკი ყველანაირად. შენს ყოველ მიხრა-მოხრას და გაფიქრებასაც კი გრძნობს და ზუსტად იმას გაძლევს, რაც გჭირდება მოტოსგან. არაფერი ზედმეტი და არაფერი მოულოდნელი. ბევრი ხო არ გავოდიდე ძალიან. მე ესე მალე არ გელოდი. მართლა როგორ გამიხარდა. აი გაგიჟებული ვარ მართლა. იმიტომ რომ აი ძალიან კომფორტულია რა. და სპორტული მოტო იყოს ესეთი კომფორტ. აი იგი კომბინეზონი რა. აი იგი ნაჩვენე. თქვენთვის გინდათ? როგორ? თქვენთვის გინდათ? არა, სადროს ჩემი ეგი მე უკვე დავამთავრე ეგენი. ძალიან მიყვარს რა, ჩემ ახალგაზრდობაში სულ ნაირნაირები მყავდა. ძალიან მაგარი, რომლები ყავდათ? მე აი მინდა რომ დავჯდე რა, ეს სული მაგრამ ეხლა რა დროს ეგენია. მაგრამ ჩემზე ეგენი არის. აი, გისურვებთ ყველანაირ. ეგ რაღის. რაღირს არის. ხო და რა? არა, ძველი მოდელები პროლამაზები. რომელი ძველი მოდელი? აი, იავა რუსული, არა, რა რუსული, იაპონური. იაპონელებს არ ყავდათ იავა. ბავშვი სახე. რუსული არის, ეს სერიის არის. იავა, იყო. Yamaha-ზე ხო არა? იავა იყო რა, იავა ეწერა. კარგად იყავი წარმატებები. წარმატებები მადლობა. აი რას გეუბნებოდი, იცი? აი შემოჯექ ჩემზე და მე ამას და კომფორტულობაში რას გულისხმობ? კი, ჰასანს როგორ არის? ჰასანის ჯიქსერზე რა ვიჯექი საერთოდ არ მეკომფორტო. ეს სულ შედარებით კომფორტულია. ხო, ამაზე აი წინ ხარ წახრილი რა. ამაზე არ ხარ? ეხლა ის უფრო მეკომფორტულება მე ვიდრე ის. მართლა? ამაზე ბევრად გამართული ვარ ვიდრე იმი. იმაზე უფრო გამართული ვარ. არა, რული დაბლა კი ეს მოდიფიცირებული აქვს, თორე ისე სტოკი არ არის ეგეთი. სპეციალურად აქვს დაწეული, რომ ცხვირი არ აწიო სავარაუდოდ, მაგრამ ცოტა წევდა მე მგონი გას რო ვაძლევდი, არ მეჩვენებოდა მაინც. მოკლედ ძალიან დიდი მადლობა დროისთვის. და იმედია არიჩქარე და რა ვიცი, ცდილობდი მომესწრო რა და იმედია კარგი გამოვა.
აბა წარმატებული რაიდი, მშვენიერი ამინდია. ხო, უფრო გირყავს და არ გესმის. ეხა იქ დაქოქრა ილაპარაკე. აი ეხა ხო გესმის შევიხვალ. ხო მაგასავდა. ანუ ეს უფრო ტრეკისთვის არის ეს მაპუჩი. ვაიმე, ვერა ვაყენე ცოტა თამაშია რა. სტრიტის მერე ზურგი მყიო და მუხლი რაღაცეები და მართალით ეხაც 2 კვირა რაწყა სპორტი რა, იქამდე სულ სტრიტი მყავდა და მეც გამიჭირდა სადღაც. რა ყავდა? ჯერ დუკი მყავდა, მერე ჰონდა მყავდა 500-იანი და მერე მყავდა ეს ოღონდ სტრიტ GSX S 750. ნოტაზე ვამთავრებ დღევანდელ სიუჟეტს, მეგობრებო, აი ამიტომ, რო არ ვიცი ადამიანს რა დახვდება წინ გზაზე და აი ყოველგვარი წარმოუდგენელი რაღაცაც კი შეიძლება მოხდეს. მოკლედ, მადლობა, რომ უყურებთ ჩემს არხს. იყავით ფრთხილად, მეგობრებო, ძალიან გთხოვთ, იმიტომ რომ ხომ ხედავთ რა ხდება. ღმერთო ჩემო.